გამარჯობა, თქვენ უყურებთ დღისამებს 4 საათზე, რომელსაც თავდაპირველი გუნდი და ლევან ჩხაიძე წარმოგიდგენთ. ოკუპირებული ახალგორიდან გადმოსული ლევან ქუტაშვილის და იოსებ პავლიაშვილის დაკითხვა ცხეთის პოლიციაში რამდენიმე საათი გაგრძელდა. პოლიციის შენობიდან გამოსულმა ქუტაშვილმა და პავლიაშვილმა ჟურნალისტებთან კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავეს. შესაბამისად უცნობია რა ინფორმაციას ფლობენ ისინი არჩილ ტატუნაშვილის კვლობის შესახებ და მისი ბრძანებით და რა მოტივით მოხდა მათი შინაპატიმრობაში აყვანა. 18 დისხმანძილზე საქართველოს ორი მოქალაქე შინაპატიმრობაში ოკუპირებული ახალგორის ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ. არჩილ ტატუნაშვილის ოჯახს კი მოსაყდრე შეოსტუმრობდა. მან მიუსამძიმრა ტატუნაშვილის მშობლებს და იმედი გამოთქვა, რომ უახლოეს მომავალში მოხდება ცხედრის გადმოსვენება. მოსაყდრის თქმით, ჯერჯერობით საქართველოს საპატრიარქოს ამ საკითხზე დაზუსტებული ინფორმაცია არ გააჩნია. ჩვენ მოვინახულეთ არჩილ ტატუნაშვილის ოჯახი კიდევ ერთხელ მიუსამძიმრეთ, გადავეცით მისი უწმინდესობის სანუგეშო სიტყვები დალოცვა, იმიტომ რომ ვართ ძალიან შეშფოთებულები, რომ ამდენი ხანი გაჭიანურდა ცხედარის გადმოსვენება და ოჯახს არ ეძლევა საშუალება, რომ ქრისტიანულად დაგრძელოს და ეს რა თქმა უნდა ტრაგედია არის და ამასთან ერთად ჩვენ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიხსენებთ იმას, თუ რა არის უდიდესი ჭრილობა და იარა ჩვენი სახელმწიფოსთვის, რაც არის ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი, და ვლოცულობთ, რომ მოხდეს დაბრუნება ამ ოკუპირებული და დაპყრობილი ტერიტორიების ოკუპაციაში. რუსეთის საპატრიარქოსთან ხომ არ ქონიათ კომუნიკაცია? იმის მას შემდეგ არა ითქვა, რომ უახლოეს დროს მოხდება დაბრუნება, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ხერხდება. ძალიან სამწუხაროა. მეფეში ასე მინდა კითხოს, მამა მიხაილ ბოტკოვმა განაცხადა, რომ მიურედ აღარ მოხდება უკვე რუსეთის საპატრიარქოსთვის მიმართეთ. ვერ გეტყვით, ახლა ველოდებით ითქვა, რომ რამდენიმე უახლოეს დროში იქნება. მიმართვა ვლადიმერ პუტინის ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანები ირმა სოხაძე, მარიკო კვალიაშვილი, ზურაბ ყიფშიძე, თამარ ჭოხონელიძე, დავით ოქიტაშვილი, ნუნუ გაბუნია, ლია მიქაძე და სხვები რუსეთის პრეზიდენტს თხოვენ, რომ დაუყოვნებლივ მოხდეს არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გადმოსვენება. ჩვენ საქართველოს ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანები შეშფოთებული ვართ არჩილ ტატუნაშვილის დაღუპვის გამო. მდგომარეობას კიდევ უფრო ამძიმებს ის გარემოება, რომ ორ კვირაზე მეტია ოკუპირებული ცხინვალის რეგიონიდან ვერ ხერხდება ხედრის გადმოსვენება. ბატონო ვლადიმერ, ეს ფაქტი ჯერ კიდევ უფრო აღვი რუსეთთან დაპირისპირებას და დარტყმის ქვეშ აყენებს ისედაც შესუსტებულ ქართულ-რუსულ ურთიერთობას. ჩვენ ქართველი ხელოვნები კატეგორიულად მოვითხოვთ, დაუყოვნებლივ მოხდეს ჩვენი მოქალაქის არჩილ ტატუნაშვილის გადმოსვენება, რათა ოჯახმა და მთლიანად ქვეყანამ შეძლოს ცხედრის დატირება. წერია მიმართვაში. კრებულში წერილი საქართველოს კულტურის პალატამ გააგზავნა ორგანიზაცია, რომელსაც დავით ოქიტაშვილი ხელმძღვანელობს, სახელმწიფოს კუთვნილი ორგანიზაციის საქართველოს სავაჭრო-სამრეწველო პალატის სიპია. ჩვენი სტუმარი იქნება ერთ-ერთი სტუმარი, ერთ-ერთი ხელოვანი, რომელმაც მოაწერა ამ განცხადებას ხელი და რას ელოდებიან უშუალოდ ხელმომწერები და რას ამბობენ ამ წერილის მოწინააღმდეგეები. ამ თემაზე ვისაუბრებთ სტუმრებთან ერთად. ასევე ჩვენი სტუმარი იქნება საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო კაცარავა, რას გულისხმობს სოზარ სუბარის მიერ გაჟღერებული უმაღლესი დონის შეხვედრა რუსეთის პრემიერთან თუ ჟენევის ფორმატის გაძლიერება. ამაზე ვისაუბრებთ სწორედ საკანონმდებლო ორგანოში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარესთან. სოფიო კაცარავა რამდენიმე წუთში შემოგვერთდება ჩვენ. ასევე მისამბები სტუმრები 4 საათზე იქნებიან ასმათ ყაბლაძე, მწერალი ტორესამოსი, თავისუფალი დემოკრატების გენერალური მდივანი თამარ კეკენაძე და საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ხელმძღვანელი ბათუ ქუთელია. გადაცემის მეორე ნაწილში კი გავიგებთ, რატომ უჩივის ყოფილი თანამშრომელი პროკურატურაში თეა წულუკიანს, იუსტიციის მინისტრ ყოფილი თანამშრომელი სასამართლოს გადაწყვეტილების არახსრულებას ედავება. არღოს თუ არა კანონს მინისტრი წულუკიანის მომჩივანი თამაზ ახობაძე იქნება მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი. ახლა კი მინდა მივესალმო მსახიობს ასმათ ყაბლაძეს. მადლობა, რომ პასუხობთ დღისამბების კითხვებს და თქვენ ხართ ხელმომწერი იმ წერილის, რომელიც საქართველოს კულტურის პალატის ინიციატივით გაიგზავნა მოსკოვში ვლადიმერ პუტინის სახელზე. რას ელოდებით ამ წერილის გარდა, როდესაც აგზავნიდით ამ მიმართვას, მას წინ უძღოდა
საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიმართ, რუსეთის ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირების მიმართ და ასევე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის თხოვნა და წერილი რუსეთის კათოლიკოს პატრიარქის მიმართ, სადაც არჩილ ბატონაშვილის ცხედრის გადმოსვენებაზე იყო საუბარი. კირილესთან იყო დაპირება, თუმცა ეს დაპირება ამ დრომდე არ არის შეუსრულებელი. რატომ გადაწყვიტეთ, რომ თქვენ რაიმე ფორმით მოახდენთ ამ პროცესში დადებითი როლის თამაშს? ამის თქმა რომ ნამდვილად ჩვენ მოვახცენ ძალიან რთულია, იმიტომ რომ ისეთ ვიღაცას მიმართავთ ამ თხოვნით, რომ იქ რთულია განსაზღვრო რა და როგორ იქნება. და მე საერთოდ არ მომწონს ის, რომ ვინც გვეხმარება ჩვენ ეს ევროკავშირები და ეს ესენი სხვადასხვა ორგანიზაციები და სულ მიდის ის, რომ ოიოიოი, როგორ მოხდა ეს, რა არის, აღშფოთებულები ვართ და ასე შემდეგ. და რეალურად არაფერი არ ხდება. ეხლა შეძახილმა ხე გაახმო, მე მგონია ყველამ უნდა მიმართოთ, ვისაც კი ძალიან გული გვტკივა ამაზე. და ვიცით, ვის ხელშიც არის ეს. იქ ვისაც მიმართავთ, იმას აქვს ამისი ძალაუფლება, რომ ეს გააკეთოს, ხო? მართალია. ის ვინც ჩაიდინა, ის ჩამდენი უკვე აღარ ფიქრობს ამის დამთავრებას, ამის და საერთოდ ყველა ომის დროს ხედართან ასე მოქცევა ძალიან საშინელებაა. ამაზრზენი ფაქტია, ამდენი დღე ველოდებით, რომ აი დღეს რაღაცა მოხდება ხვალ და ამოძახილია გულიდან ვიღაცას ვეუბნებით, რომ რაღაცა დაადგით საშველი. დაშოთოში ალბათ მნიშვნელობა ხომ აქვს, ვის მიმართავთ? იმას ვის ხელშიც არის, აბა ვის მიმართოთ? და ვისი ასე ვთქვათ გავლენით ხდება ეს? ვისაც მიმართეს და ვისაც ხედავთ რომ მიმართეს და მიდიან და მოდიან და შედიან მითომ იქ და დროშებს აფრიალებენ სხვადასხვა ქვეყნისას, გამოდიან და არაფერი არ ხდება. და მიმართეთ იმას, ვინც ოკუპანტია, ხო? ვის ხელშიც არის ეს ყველაფერი? იმას მიმართეთ. ამ მიმართავს. მე მიმართავდი სხვათაშორის არა მარტო მაგას, თელს კარგად მოაზროვნე რუსერს, ყველა ჩემ კოლეგას, ყველა ხელოვანს, ყველა მეცნიერს, ყველა საღათ მოაზროვნე რუს, რომლებიც შეიძლება იზოლაციაში არიან, არც იციან რა ხდება და რა შეა საქმე, იმიტომ რომ არის ტელევიზიები, იქ სხვა რამეს ალბათ ამბობენ, ანაჩვენებენ, ანა საერთოდ არაფერს. და მიმართავდი რომ იმათაც მიმართონ ჩვენს გარდა და იმათაც მოითხოვონ რომ ეს დამთავრდეს, ცოტა უფრო ადამიანურად, ცოტა უფრო რაღაცა, ცოტა არ შეიძლება ამის გაკეთება. მოკალი, მოკლეს, ხო? ხო, გამორიცხულე თავისით გარდაიცვალა, მოკლეს ალბათ. და ცხედარს არ გვაძლევა. სწორედ თქვენ ახსენეთ ის ფრაზა, რაზეც მინდოდა დამეშვა კითხვა. აქ წერია ჩვენ საქართველოს ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანების შეშფოთებულები ვართ არჩილ ტატულაშვილის დაღუპვის გამო. რატომ ვთქვათ ფრაზა დაღუპა და არა მოკლული? თქვენ საუბრობთ რომ ალბათ მოკლესო და ჯერათ რომ ის მოკლული. ეს უფრო რბილი ისეთი ფორმით არის ნათქვამი, რომ ალბათ გამოძიებამდე ცოტა ხომ არსებობს რაღაც უდანაშაულო პრეზუმცია მაინც. ხო, და გამოძიებამდე და დადგენამდე შეიძლება არ ითქვას ის ბოლომდე რომ მოკლულია, მე ფიქრობ რომ ალბათ მოკლულია. მე მიმართავ ყველა ოს ჩემს ნაცნობს, ჩემს მეგობარს, რომლებიც მყავს ასევე ჩრდილოეთ ოსე, ჩემი კოლეგები სხვათაშორის. აქაური ოსი ეროვნების ადამიანები, რომლებიც ჩვენი მეგობრები და ახლობლები არიან. ყველამ მოიღოს ხმა, ყველამ მიაწოდინოს ხმა, იქ ცხოვრება ადამიანებს, ოსებს, ნახევრად სხვადასხვა ეროვნებისა და ყველას უთხარ, ეს დაუშვებელი ფაქტი ხდება. ეს არაფრით არ შეიძლება რომ ეს მოხდეს. ჩვენ რომლებიც ერთად ცხოვრობდით, მე იქ ბევრჯერ ვარ ნამყოფი. სოფიკო ჭიაურელი იყო იქიდან წარდგენილი საბჭოთა კავშირის დეპუტატობის კანდიდატი და იქიდან იყო არჩეული იმ რაიონიდან, ცხინვალის მიმდებარე ცხინვალიდან. და ბევრჯერ ვარ ნამყოფი, სულ სხვადასხვა ურთიერთობები იყო, სულ სხვა დამოკიდებულება იყო. გავიხსენოთ ეს დამოკიდებულება და ისე მოიქცნენ ის ადამიანები, რომლებიც აი ასეთ შემთხვევაში ძალიან ცუდად იქცევიან, ძალიან ცუდად. ცხედარს ესეთი შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენ. წერელი ტორესა მოსი მინდა შემოიყვანოთ ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ არ ხართ იმ მიმართვის ხელმომწერი, რომელიც ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანებმა შეადგინეს და გააგზავნეს მოსკოვში. როგორია თქვენი პოზიცია და დამოკიდებულება? აქ იმყოფება მაგალითად ასმათ ყაბლაძე, რომელიც არის ხელმომწერი, ის ამბობს რომ დიახ, არის მოკლული, თუმცა რბილი ფორმა არის შერჩეული მაგალითად მიმართვისთვის. სწორია თუ არა ასეთი გზავნილები და როგორ ფიქრობთ, შეიძლება თუ არა ცირედით მაინც აღმოჩნდეს შედეგის მომტანი, გულისხმობ იმას რომ თქვა შეიძლება მოხდეს ხედრის გადმოსვენება მაინც?
მადლობა მოწვევისთვის. პირადად მე რა თქმა უნდა ახლოს მოვაწერდი ამ სხვაობის ტიპის წერილს ხელს და აუხსნი რატომაც, თუმცა პრობლემას ამაში ვიღაც ვერ ხედავთ, რომ ყოველთვის შეიძლება არსებობდნენ ადამიანები, რომლებიცაც პრობლემებს გვარებას ამცდებიან და მათ აქვს ამის ლეგიტიმური უფლება, მაგრამ აქ არის სხვა რატოს მე ვარ პირადად წარდეგილი, მგონია არის ძალიან პრინციპული საკითხი. ეს პრინციპული საკითხი შეეხება ფაქტთან თვალის გასწორებას, რომ ჩვენ ვართ რუსეთთან კონფლიქტში ჩართულები და ეს ომი არ დამთავრებულა და არც ყველა დამთავრდება და ამ ომში ჩვენ როგორ პოზიციონირებთ, რითი შეგვიძლია დავისვათ თავი. რატო ხდება ის, რაც ხდება? ხო, ეს არის რუსეთის რეალური სახე, არ არის ორი, სამი და ორი და შვიდი რუსეთი, არ არსებობს რუსეთი, არის ესე. ანუ ეს არის ცინიზმი, რომელიცაც მათ რომელიცაც ის თვი იქცევე, როგორც ისინი იქცევიან და ჩვენი პოზიცია მე მგონია, რომ არ უნდა იყოს, მათ ზუსტად ეს უნდა, ჩემი აზრით, რომ ჩვენ ჩავდგეთ ახლა ქვეყნის მდგომარეობაში და ნუ გასაგებია, რომ ჩვენი მოქალაქე მოკლეს, გასაგებია, რომ აწამეს და ახლა ვიხვეწოთ, რომ ვიხვეწებით შედარი მაინც მოუწოდეთ. მე მგონია ეს თომი ზოგადად ესთან გამართლებული არასოდეს და მგონია, რომ ამას რამე შედეგი მოქონდეს. ჩვენი ერთადერთი რატომ არ არის პირადად თქვენი აზრით გამართლებული მაგალითად თუნდაც თხოვნის ფორმით ცხედრის გადმოცემაზე მიმართვა? ეცეთ არის, მე მგონია რომ ჩვენ არ შეიძლება ამ შემთხვევაში ვიდგეთ ხვეწნის მდგომარეობაში, ჩვენ ძალიან ფართოდ უნდა შევუტიოთ და ეს ამბავი ზოგადად უნდა იქცეს, საერთოდ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ თელმა მსოფლიომ გაიგოს, რომ თელმა მსოფლიომ გაიგოს რაზე არიან ისინი წამსვლელები, რანი არიან სინამდვილეში, რომ აქ ხო ყველაზე მაგრად ჩანს, აი როგორია სინამდვილეში. და დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ მაგალითად ინგლისი აპირებს მსოფლიო ჩემპიონატის ბოიკოტირებას, ხო? ანუ რაღაც პროცესები ამის პარალელურად ხო მიდის, ანუ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ შევუტიოთ და არ ჩავდგეთ ქვეწნის და მუდარის მდგომარეობაში. აი ლაშა ბუგაძემ ძალიან კარგი პარალელი გააბო ანტიგონებთან, ხო? ანუ არ შეიძლება ჩვენ დავყვეთ ამას და ჩვენ ჩავიყენოთ თავი ამ მდგომარეობაში, როდესაც რუსეთს რაღაცეებს ვეხვეწებით. ჩვენ თვალი უნდა გავუსწოროთ ამ მოწმობას, რომ დიახ, ჩვენი მოწმობა არის ფულად ამორალური, საერთოდ არანაირი ეთიკური ნორმების არცნობი ოროკი ძალა, რომელსაც ყველანაირი მეთოდით უნდა შევეწინააღმდეგოთ. მას თორესაც ჩვენ დაგიბრუნდებით აუცილებლად, როდესაც თქვენ საუბრობდით, ხალბატონ მასაც ჰქონდა ასეთი რეპლიკა, რისი ძალა გვაქვს. იმ შემთხვევაში თქვენ ვერ ხედავთ, რომ თქვა რაღაც ბერკეტები არსებობს, რომელიც შეიძლება. მე ხედავ, რომ ამოიწურა ბერკეტები. 18 დღის მანძილზე თუ რამის ბერკეტი არსებობდა კიდევ, აი ვინც ბძანებს ამას, რატო ხმარ ამოიღოს მანამდე? რატო არ თქვენს რა ბერკეტები არსებობს? როგორ შეიძლება ეს ხო ეს გეფიცებით ყველაფერს, თუ ყოველ დღე არ ფიქრობდე იმაზე? იმაში მასივაში მაინც თუ ყავთ ეს ადამიანი და საშინელ მდგომარეობაში ხო არის ცხედარი კიდევ. რეებს აპარაკობენ, ეს ხომ არ არის თქვენ ტყვე, რომელსაც ველოდებით, რომ ყველანზე განთავისუფლებენ ცოცხალ ადამიანს? ეს არის მიცვალებული. აქ რა ბერკეტებზია კიდე ლაპარაკი, რომ ვის რას ველოდებით? რა ვიცით რა მდგომარეობაში ისი იქ არის? შეიძლება მათიციან რაღაც შუმი ისეთი ზებით, მაგრამ ჩვენ ხო არ ვიცით ხალხ, მაგრამ ჩვენ ხო გარვიცით ამას? ჩვენ ხო ჩვეულებრივი ის ვართ, ჭირისუფალი ვართ მისი, არა ვართ გარეშე ადამიანები, ჭირისუფლები ვართ ხო ყველა? და განვიცდით ამ ამბავს, ამიტომ 18 დღე გავიდა, 20 დღე გავიდა და არაფერი არ ხდება. დღეს დაგვიდნენ, ეხლა იმან მიწერა, ეხლა მან ყველამ უნდა ვთქვა, ყველამ აბსოლუტოდ, ყველა ბერკეტი უნდა გამოვიყენოთ. ესეც რა ჩვენ გავაკეთეთ? სხვაც, სხვამაც მოიფიქროს რაღაცა. კი ბატონო, ყველა ისეთ ბერკეტი მოაწერ ხელს, სადაც ის მიცვალებული გადმოსვენდება აქ. რითიც ეს მოხდება, რა გზითაც. ყველა გზა არის მოსაძებნი, ყო არავითარ შემთხვევაში ისო დავიბუქროთ ვიომებ, ისთან დავიომებ. როგორ შეაშინა მსოფლიო აჩვენა და ეს მთელი პარლამენტი რუსეთის ტაშს უკრავდა, იარაღს როგორ აჩვენებდა, რა საშინელი იარაღი აქვს რუსებს. დაუბრუნდეთ ის ტორესამას, ისვენდით ტორესა ხალბატონი ასმათ ყაბლაძის არგუმენტებს, რომ ყველა ბერკეტი არის ამოწურული. თქვენ ამბობთ, რომ ძალიან თქვა ახსენეთ იქ იგივე ინგლისის მხრიდან მსოფლიო ჩემპიონატის შესაძლო პროტესტი. თქვენ რა ბერკეტებზე საუბრობთ ამ შემთხვევაში? ის ხალბატონი ასმათი ამბობდა, რომ ცხედრის გადმოსვენება არის პირველი ამოცანა და ამისთვის უნდა იყოს გამოყენებული ყველა ბერკეტი. უბრალოდ მე არ მჯერა, რომ ხვეწლის რეჟიმში ეს მოხდება. ანუ მათი მიზანიც ეს არის, რომ ჩვენ დაგვრჩეთ, რომ დაგვრჩეთ
მიკვეჯა და გვახვეწნინა. და ჩვენი ერთადერთი რეალური შესაძლებლობა ამ ყველაფერს არის რაც შეიძლება ფართო დაშუქება თელ მსოფლიოსთვის გაგებინება და ჩვენება რა არის რუსეთი. ანუ ეს რაც უფრო გავზდით ფასს მარტივად ვთქვათ, მით უფრო მალე მივახცევთ ამ მიზანს. ხეცა მე უბრალოდ არმჯერა. ანუ არმჯერა არა იმიტომ რომ მე არმჯერა, არმჯერა იმიტომ რომ რუსეთთან ურთიერთობის ყველაზე დიდი გამოცდილება კალფას და შეიძლება თანამედროვე სოფლიოში ძალიან ცოტა იყოს ისეთი ეთნოსი, რომელსაც ამ ხელა გამოცდილება უნდა ქონდეს და სავალალო როცა ამ გამოცდილებიდან დასკვნები ვერ გამოგვიყენებს. ჩვენ თუ ის დასკვნა ვერ გამოგვიტანია ამ 200 წელზე მეტი ხნის განმავლობაში, რაც რუსეთთან ჩვენ ურთიერთობა ქონია, რომ რუსებზე არ ჭრის, არც ხვეწნა, არც მუდარა, არც ცრემლი, არც არგუმენტი და ჩვენ თუ ვერ გავაცნობთ ერთადერთი რამასაც ისინი ცნობენ არის ადეკვატური ძალა. ეს ადეკვატური ძალა შეიძლება არ იყოს რაკეტები, ეს ადეკვატური ძალა შეიძლება იყოს თანამედროვე სამყაროში ინფორმაცია, ხო? ჩვენ თუ ეს ვერ დავიგეთ და ვერ გავუწოდოთ, მაშინ არ ვიცი რა აზრი აქვს, მაშინ თავიდან ყველაფერი წაგებული გვაქვს ჩვენ. ანუ რაც საერთოდ მარტივი დასმა შეიძლება ხო გამოვიდეთ, თუმცა რაც უფრო მეც უთმობ, რაც უფრო მეც ეხვეწები, რაც უფრო მეც იმუდარები, რაც უფრო მეტად გაქვს მისი მოწყალების იმედი ყველას შეგვარდება. ეს რაღაც ხდება. გასაგებია რომ მაგითო ხდება რომ ესე დაუდგეთ და თქვათ რომ ჩვენ ნუ რა ვქნათ. მეტი არაფერი არ შეგვიძლია გარდა იმისა რომ დია ვლადიმერ აი იქნება. მადლობა. ამ უნდა ხალხს ანუ არაფერი საწყალობელი ჩვენ არ გჭირს. დია ჩვენ გამოსავალი დალეთ მასში თქვენ ესე ესე ლეპარაკი არ არის. ნელი ცინიზმია. ეს არის ცინიზმი, რომელსაც რა ვიცი ლავრენტი ბერია და იოსი სტალინი. რა ცინიზმი და თქვით რა. მადლობა წერალი ტორესა მოსი იყო დღის შეიძლება ქვეწნა უნდა არის რეჟიმი. მადლობა. ყველა შეუძლია რა თქმა უნდა წერილები წერონ და უნდა ეხოცონ და რაც უნდა დისკი ნამ უბრალოდ აი არ მოიტანს არანაირ შედეგს. იბანონო ვისაც უნდა რომ იყოს. მადლობა ტორესა. ტორესა მოსიმ წერალი იყო დღის ამბების სტუმარი მანახსენა რომ ვისაც უნდა წერილები წერონ რაც უნდა გააკეთონ ხვეწნა არ მოიტანს არანაირ შედეგს. ვისაუბრობდა სანქციების გზაზე. მე შეიძლება ძალიან არა რა უნდა გავა იმის სახის ვთქვათ გამოხმაურება ექნება ამ ყველაფერს მაშინ როდესაც პრემიერა ის მოძახილია იცით ეს უკვე აი ჭირის უფრის საოცრება არის მამამის რო უყურებ მე ყოველ საღამოს აი ცუდად ვხდები როგორი დარბა ისელი კაცი როგორ თავს შეკავებულად და რანაირად გლოობს თავის შვილს და რანაირად ელოდება მის ცხედარს ეს საოცარი რაღაცა რას გთავაზობენ ბატონო სხვა რა არის მითხრა მე მოვაწერ კარ ყველაფერზე ხელ სხვა რა არის უკეთესი რითი როგორ გავაგებინოთ იმ მონსტრებს რომ ეს საშინელებას ჩადიან და რაღაცნაირად უნდა გაანებონ ამას მე სხვათა შორის აი სომხეთის რესპუბლიკაში რო ხდებოდეს ანალოგიური ან აზერბაიჯანში რომელიმე სხვაგან აქედანაც კი მივწერდი მეც შე ქართველი ადამიანი და თხოვდი რომ ნუ გამომოიქცევიენ ესე. ეს ამით მივმართავ მე ხებსაც რომ ანალოგიური უნდა გააკეთო რომ მე თვითონაც თავს არ გადახდეთ. ეგივე რაც გადახდეთ ახლა ჩვენ. მადლობა მსახიობი ასმათ ტყაბლაძე იყო ჩვენი სტუმარი რომელიც არის ერთ-ერთი ხელმომწერი იმ მიმართვის რომელიც საქართველოს ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანი მაგაზონის რუსეთის პრეზიდენტის ვლადიმერ პუტინის სახელზე ახლა კი უკვე მოუსმინოთ საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარეს ხალბატონ სოფიო ქაცარავას რამდენიმე წუთის წინ საქართველოს პარლამენტში დაიწყო ისევ გრძელდება კონსულტაციები ოპოზიციასა და უმრავლესობას შორის არჩილ ტატუნაშვილის და გოგი გოჩა გიგა 420-ის საქმეზე მისაღები რეზოლუციის ტექსტზე ხალბატონ სოფიო მადლობა რომ პასუხობთ დღის ამბების კითხვებს პირველი კითხვა სწორედ მექნება რეზოლუციასთან დაკავშირებით როდის იქნება მიღებული ეს რეზოლუცია და მოხდება თუ არა პოზიციების შეჯერება ოპოზიციასთან რადგან მათ ჰქონდათ კონკრეტული მოთხოვნები რომ ჩაიწეროს თქვათ გიგა 420-ის და არჩილ ტატუნაშვილის საქმის ფიგურანტი ყველა პირი და მათ მიმართ საერთაშორისო სანქციები გატარდეს რუსეთის მიმართ იყოს უფრო მკაცრი და მკაფი ოპოზიციები ჩამოყალიბებული მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. კონსულტაციები რეზოლუციასთან დაკავშირებით გრძელდება. რეზოლუცია ის რეზოლუცია, რაც ჩვენ წარმოვადგენთ, არის ძალიან მკაცრი და ძალიან პრინციპული რუსეთთან დაკავშირებით. ჩვენი ინტერესი არის, რა თქმა უნდა, რომ შევჯერდეთ ერთიან რეზოლუციაზე. ამ ეტაპზე გეტყვით მხოლოდ იმას, ძალიან ბევრი ვისაუბრეთ უკვე ჩვენ ამ რეზოლუციაზე, ტექსტზე, ჩვენს მიერ წარმოდგენილ ტექსტზე, ასევე ოპოზიციაზე.
ოპოზიციის მიერ წარმოდგენილ რეზოლუციაზე, ასევე აღნიშნეთ, რომ ჩვენი ამოცანა არის, რომ კონდეს ერთიანი და კაცრი და პრინციპული პოზიცია. შესაბამისად, ჯერჯერობით გრძელდება კონსულტაციები და როდესაც შევაჯაროთ ჩვენს პოზიციებს, შემდეგ უკვე გაგაცნობთ თუ რა შედეგს მივიღებთ ამასთან დაკავშირებით. პრემიერის მიმართვის შემდეგ, რომელიც რამდენიმე დღის წინ გავრცელდა და ეხებოდა რუსეთის ხელისუფლების უმაღლეს თანამდებობის პირებს, ასევე აფხაზებს და ოსებს, სოზარ სუბარმა კიდევ ერთი განცხადება გააკეთა, სადაც ის ამბობდა, რომ ჟენევის დისკუსიების ფორმატი უნდა იყოს უფრო გაძლიერებული, რადგან პირველ ეტაპზე დაწყებულმა პროექტმა არ გაამართლა და მასში უნდა ჩაერთონ უფრო მაღალი თანამდებობის პირები. რას გულისხმობდა ამ შემთხვევაში, თუ შეგიძლიათ გითხრათ, სოზარ სუბარმა ხელისუფლება რა მიმართულებით მუშაობს, რომ ვთქვათ, ამ ჟენევის ფორმატში ჩაერთოს პრემიერ-მინისტრი და ვთქვათ, დე ფაქტო აფხაზეთისა და ოსეთის ლიდერები, რუსეთის პრემიერ-მინისტრი, თუ რას გულისხმობს ეს, თუ შეიძლება რომ აგვიხსნათ ფორმატის გაძლიერება? ფორმატის გაძლიერებასთან დაკავშირებით მოგახსენებთ ჩართულობას, თუ რომელი პირები ჩაერთვებიან ამ პროცესში. ჯერ ნაადრევია ამაზე საუბარი, თუმცა პრემიერ-მინისტრის განცხადებას, რაც შეეხება ჟენევის ფორმატთან დაკავშირებით, ეს ემსახურება პირველ რიგში ნებისმიერი განცხადება, ასე დავიწყებდი მე, მათ შორის ესეც. ნებისმიერი ქმედება და ნაბიჯი მიმართული არის მხოლოდ და მხოლოდ იმისკენ, რომ მოხდეს კონფლიქტის მშვიდობიანი გზები დარეგულირება და მოგვარება. ამისთვის იდგმება ყველანაირი ნაბიჯი და განცხადებებით შესაბამისად ამას ემსახურება. იცით, რომ ჩვენს მიერ გაცხადებული პოლიტიკა, სამშვიდობო პოლიტიკას არ აქვს ალტერნატივა და ჩვენ ეს არაერთხელ გვითქვამს. შესაბამისად, ჟენევასთან დაკავშირებით და ჟენევის ფორმატთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის განცხადება ემსახურება იმას, რომ ფორმატი გახდეს უფრო მეტად ეფექტური. ამაღლდეს ეფექტურობა იმისთვის, რომ მეტად ხელშესახები შედეგები მივიღოთ იმ ფორმატიდან, რა ფორმატიც არსებობს. და ასევე მოგეხსენებათ, რომ ჟენევის ფორმატი არის ერთადერთი საერთაშორისო ფორმატი, სადაც განიხილება პოლიტიკური საკითხები. შესაბამისად, ამისთვის არის მნიშვნელოვანი ის განცხადება, ეფექტურობის ამაღლება, რომ ჟენევის ფორმატის ფარგლებში მოხდეს უფრო მეტად ეფექტური შედეგების მიღება. განიხილავთ თუ არა, რომ თქვათ, უფრო მაღალი თანამდებობის პირები ჩაერთონ ამ ფორმატში და ამ შეთავაზებას გააკეთებთ თუ არა, თქვათ, სხვა მხარეების, მონაწილე მხარეების მიმართ? ამასთან დაკავშირებით ამ ეტაპზე ნაადრევი არის საუბარი, თუმცა ამას ემსახურებოდა ეს განცხადება, რომ დონე და რანგი ფორმატი საიწიოს, რაზეც უკვე ვისაუბრეთ და რასაც ემსახურება ეს ყველაფერი. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი არის, რომ კონფლიქტის მშვიდობიან დარეგულირების გზაზე დავინახოთ უფრო მეტი ხელშესახების შედეგები. ამ ეტაპზე გამიჭირდება მეთქმა, თუ კონკრეტულად რომელი პირები ჩაერთვებიან, უნდა დაველოდოთ შედეგებს. თუმცა ვის, აი თქვა, რომ აგვისტა დაახლოებით რომელ წრეზე არის საუბარი, რა კატეგორიაზე თქვა, იქნება თუ არა ეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი უშუალოდ, ან რომელი თანამდებობის პირი შეიძლება იყოს სასურველი საქართველოს ხელისუფლებისგან, რომ იყოს ამ ფორმატის მონაწილე? პრემიერ-მინისტრმა გააკეთა განცხადება პირად ჩართულობასთან დაკავშირებით, მაგრამ ამ ეტაპზე მე ვერ დაგიკონკრეტებთ, რა დონეზე არის საუბარი, რა გამოხმაურება ექნება. ამაზე ჯერჯერობით ნაადრევი არის საუბარი, მაგრამ მიზანი გითხარით, რასაც ემსახურება ეს განცხადება და შესაბამისად ჟენევის ფორმატის ეფექტურობა, რას შედეგს მოგვიტანს უკვე მშვიდობიანი კონფლიქტის მშვიდობიანი დარეგულირების გზაზე. და კიდევ ერთი დეტალი იყო სოზარ სუბარის განცხადებაში, საჭიროა, რომ შეხვედრა იყოს უფრო მაღალი დონის, ქვეყნის პირველი პირების დონეზე იქნებოდა სასურველი. ეს ნიშნავს თუ არა გზავნილს, რომ თქვა, რუსეთის პრემიერ-მინისტრთან იყოს შეხვედრა, ამ პრეზიდენტთან, და როგორ უნდა გავიგოთ თქვა ეს დიპლომატიურ ენაზე, ეს რა გზავნილი იყო მაშინ, როდესაც გიორგი კვირიკაშვილის მიმართვას რეალურად გამოხმაურება არანაირი არ მოყოლია რუსეთის ხელისუფლების უმაღლესი თანამდებობის პირებისგან, ვინც იყვნენ რეალურად ამ მიმართვის ადრესატები? ჩვენ
ველოდებით გამოხმაურებას, ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ გიმეორებთ, რომ ამ ეტაპზე მიჭირს ამაზე საუბარი და ვერ გეტყვით კონკრეტულად რომელ პირებზე იქნება, რომელი პირები ჩაერთვებიან ამ ფორმატში, მაგრამ თავი არის ჩემთვის ის და ამ გზავნილში ის რაც მე დავინახე და ასევე საზოგადოებამ, უპირველეს ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის ის, რომ ყველანაირი ნაბიჯი უნდა გადავდგათ იმისკენ, რომ მაქსიმალურად გამოვიყენოთ ის ფორმატი, რა ფორმატიც არსებობს და საუბარი არის ახლა ჟენევის საერთაშორისო ფორმატზე. Да, салам, დაგემშვიდობებით. Კითხავთ ხელოვანების მიერ გავრცელებულ მიმართვაზე, რუსეთის პრეზიდენტის მისამართით. Როგორ ფიქრობთ, ასეთ მიმართვებს შეუძლია თუ არა რაიმე პოზიტიური როლის თამაში, რადგან მიმართვის არახელმომწერი პირები ამბობენ, რომ ეს არის შეცდომა, მაშინ როდესაც ტექსტში, რომელიც რუსეთის პრეზიდენტის მიმართ მოსკოვში გაიგზავნა, საუბარია პატუნაშვილის დაღუპვის ფაქტზე და არა წამებით კვლელობაზე. გამახსენეთ რა არის მიმართვაში, ტექსტში რა იგულისხმება? ტექსტში მითითებულია, რომ ჩვენ საქართველოს ხელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანები შეშფოთებულები ვართ არჩილ ტატუნაშვილის დაღუპვის გამო. აქ არ არის ფრაზა წინა დადება, რომ ყველას ერთი სულისკვეთება აქვს, ყველას ერთი სულისკვეთება აქვს, მგონი, ამაზე არავინ არ დავობს და საერთოდ ამ თემაზე სპეკულაცია და ამდენი საუბარიც მე პირადად ძალიან მიჭირს, გეტყვით ძალიან გულწრფელად. არჩილ ტატუნაშვილის ფაქტი არის მართლაც ტრაგიკული ფაქტი, მისი გარდაცვალების ფაქტი არის ის თემა, მესმოდა კომენტარები, რასაც თქვენი სტუმრები აკეთებდნენ და მაშინ ვფიქრობდი ამაზე, რომ ამდენი სპეკულაცია ამ თემაზე ჩემთვის არის ცოტა რთული და ამდენი საუბარი. საუბარი იყო ასევე ტატუნაშვილის ოჯახთან დაკავშირებით, სწორედ აი ამიტომ გონია, რომ სიტყვების თამაში იქნება ეს, თუ ვინ როგორ მიმართა. ყველა ვიზიარებთ იმ სულისკვეთებას და ყველა ვიზიარებთ იმ ფაქტს, რომ შეძრულები ვართ ყველა ამ ფაქტის გამო. მე ძალიან გამიჭირდება ამაზე მეტი გითხრათ, ვინ რა ფორმით ვის მიმართა, ჩემთვის არის ცოტა რთული სასაუბრო. შესაბამისად, არ გავაკეთებდი ამაზე მეტ კომენტარს, რადგან ყველა დარწმუნებული ვარ, მთელი საზოგადოება ქვეყანაში არის შეძრული ამ ტრაგიკული ფაქტით. მადლობა. საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო ქაცარავა პასუხობდა დღის ამბების კითხვებს. ახლა კი მოუსმინოთ თავისუფალი დემოკრატების ერთ-ერთ ლიდერს, თამარ კეკრენაძეს, რომელიც არის ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ხალბატონო თამარ, მადლობა, რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. პირველ რიგში უნდა გკითხოთ რეზოლუციასთან დაკავშირებით, როდესაც პარლამენტი ამ დროის ამხელაპერი ასეთ მონაკვეთში ვერ ახერხებს ამ რეზოლუციაზე შეჯერებას და ეს ხომ არის რაღაც ერთი რიგითი პოლიტიკური საკითხი, არის ძალიან მნიშვნელოვანი საკვანძო ისეთი მომენტი. როგორ ფიქრობთ, ეს რაზე მიანიშნებს, რომ ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ასეთ საკითხებზეც კი არის რადიკალური განსხვავება, თუ ამ შემთხვევაში ხელისუფლების გამო ვერ ხერხდება რეზოლუციის საერთო ტექსტზე შეჯერება? ლევან, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. თქვენს კითხვაზე არსებობს ძალიან მარტივი პასუხი. ქართულ ოცნებას ეშინია აიღოს პასუხისგებლობა იმაზე, თუ რა ხდება დღეს საქართველოში დეოკუპაციის კუთხით და იმ საზარელ მკვლელობაზე, რაც რამაც გამოიწვია, ანუ არჩილ ტატუნაშვილის მკვლელობას გულისხმობ. ამ რეზოლუციის მთავარი ამოცანა და მოთხოვნა ოპოზიციის მხრიდან იყო ის, რომ გათვალისწინებული იყო ძალიან მკაცრი საერთაშორისო სანქცია რუსეთის მაღალი პოლიტიკური წარმომადგენლების მიმართ. ქართულ ოცნებას ეშინია ამ პასუხისგებლობის აღება, თუმცა ამავდროულად ისინი ცდილობენ, რომ საქართველოს საზოგადოების თვალში გარკვეულწილად ითამაშონ ის ფუნქცია, რომ თვითონაც არიან აღშფოთებულები და აი ამ ტიპის მოლაპარაკებებით და მის გაჟღერებით, რომ მათაც აქვთ სურვილი, რომ შეიქმნას ამ ტიპის და მიღებული იქნას ამ ტიპის რეზოლუცია, გარკვეულწილად აი ამ ტიპის ფონი შექმნას. რეალურად მათ არ აქვთ ამ რეზოლუციის მიღების სურვილი და მე ძალიან გამიკვირდება, რომ მათ აიღო პასუხისგებლობა ამ კუთხით და ჩვენ რეალურად ვნახოთ კონკრეტული პუნქტები მკაცრ სანქციებთან მიმართებაში.
Кога пикнавте рам консултација би ромел, зам цутебшит сим динаре, обсум рауле соба сада опозиција шорис, си кинеба ушедего. Резолуција, резолуција се саранери азри ара. Апсам резолуција се кинеба ерта дерти азри. Ту ик чуем нахаб далем катер мотхонеб, стам шем тхоешив голисмаб мотхонеб сарте шорис се сазогада бис мимарт ром датесте санкција би. Ми армакс молодни ниром ам типис вчкалепши риск сет ава картулиот снеба. Ими дарам тели екси турискан малубаши чуем хедавдит рад типис политика сата. Ребда картулиот не барусет таа ми марте баши реалурат екси целис таузе чиј ен вигеп тупро гауаре се бунгомаре обас рамдени ме користи ин моклул икна са картулос мокала кета чиј ни масат веру ахер хептрам схедар икна скад мутемоли картулим харисвис медален мокле чиј ве хеби премиер коирика шулис ганс хаде бас чем туис ам ганс хаде би шинар шиара пери ахали арали се сарис медален чоуле бриви гагрзеле ба ми екси целиари политикис реалурат мусахре обис туис минда ахснарум асети Типис канцхаде би биану гулис мобродесат. Кој не спирувал и пири. Ам типис канцхаде би всаке тебс. А се ти типис канцхаде би бискаке тебам дее. Мим динарос фели риги мула параке би бисест. Оред а се ти типис канцхаде би биарис холме укуе. Шедеги процесис да ара процесис да се цреси. Тунца чуен ука грагави да рамдени мет хедар. Ја грот хедар. Утром ам канцхаде бас. Ара не ери шедеги ар моколи. А нук иде вртхал. Тада стур да исро. Меси ко канцхаде би канцхаде би стуис. Та ми асе ве камо ве хмауре би. Умарс, кога се дилов дитро мас ајхна рајгули сме вода тундат женевис формат истуле баши, да мат еспасуку вод ара. Тоа женевис формат истуле баста да као шире бит мида китхот. Созар субарис ганс хаде баром женевис формат и тау идану ара стора дикра чапи кребули да верга хорцил да и се рогор сунда копили хода сачирува цулиле беби. Ра цулиле ба шеидзле ба, кога ганс хадос формат мада пикроптуарам шеидзле ба миси упро епект урад амшем тхоаши ամուշավ է բատա այուսիլով լատ մոխոյ բատուարա սակարտոս խելի սուպրեմիս ամց ինադադեպաս ռիալ ուրատ ռոմելի մե խարիսկան ինիցիատիվով դա սապաս խոնաբիջին։ Ми арвици ради вистуле бев за сауброк да вадоне министри рогор чанс титон матац картулот не баши царицијан ради вистуле бев голи смо веда ез дамок иде буле барали сахали ради че хе бев зогада дежене вис формат ми да мосахле бев шевах сенором ез арис формати сада чуен русет там си схедвард Америки шерте були штате вис Каерос да Еврокавширтан ерта сада абхазети да абхазети да осети сте пак то хели супле вис арват гелебим холод ез ребиан ам формат Каде брале ба и му наробиста, тоа да арасори политики се арно би се сазволо екстелцач картулиот не бахорцелемс, минимум арасорија да да упро метсац видкое се разделен мавне блури нарат е вистам кој треба да сазволо периодчи картулиот не ба стилопс, ану и стилопс да на хос за картулос мусахле обасром, чиони се арташори со партнери би арак етебен максимум сими сатвисром, пиролшем тхваши мохтес арчил да тнашули схедарис гадмосвене ба, та мери Այմ է գարգովա կոնտես դեոկուպացիս գուտխիտ, ռիալուրատ խտեպա իսրոմ, թիտոն ես պորմատի դամ խոլոտ պորմատի շեխոդրեպի արձխոյց, սխոյց խոյլա իս նաբիջիր ասաց խելի սուպլեպա ունդ ատարևտես շեխոդրդան շե� Սարեմ դագեմ շուտովովիտ կիտխավտ խելովան է միս միեր Մոսկոշի գագզավնիլ մի մարդուազեց, ազրի ապտուարա այամ ռեյալովաշի ասետ ծերի լեպստա, նոգոր պտրովտ, եսկ իդե ուպրով ծուտ պոզիցիաշի խոմարակայն Чемто израгорот сакартело сригити мокалакистуис, ирвал дека шемниш налованија, расакетебс хели суплеба. Раче хеба хелованебс сазогадо би сколач губ саакси миси уплебаром гамо хато сакутари азри ган сакутреби десетим зимен гомаребаши. Рамд гомаребаши чуе нагмочти тумца мад асеве албатуна гаат снобиеро нис пасухизгеблоба раб пасухизгеблоба асети типис канц хадебс мереукој шедеги сакит мокоба тундац рариагире бебихтеба мереукој сазогадо ебаши меускул ուլիս մով իմ ազրթա սխատը սխովաս, դումցակ իդե վերտխել ես արիս մատի գադացխոտ իլեպա, դա ամ գադացխոտ իլեպաս ուկո թիթոնարյապ ասուխիս գեպելի, չեմ թույս ռոգործ ռիգիտի մոգալակիստույս իրվել ռիկշիմ նի Тауспали демократи би се претили дери, табар кек енадзејко. Чојнисту мари, мема ставам шујдо бе биде, сакартолос Атлантикури сапчос хелдзуанели бату кутели арис. Чојнишем деги сту мари, моге салме бит, батоне бату, мадло баром, пасхом, кисам бе бис. Кит хоемс, ауциле блат, да да уцкот, албат сау бари, им резолуцији с текст за шина арсит, ровназац консултација би, амцу тепшит, мим динаре обс, сакартолос парламент
პოლიტიკურ საკითხზე პოზიციების შეჯერება, ეს ხო არ არის რაღაც ერთი კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილება, არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელსაც თითქოს არსებობდა პოზიციების დაახლოება რამდენიმე დღის წინ. ეს რისი მანიშნებელია იმ ადამიანებისთვის, რომლებიც აკვირდებიან ამ პროცესს? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ ქვეყანაში მთავარ პრინციპულ საკითხებზე, რომელიც ეხება ეროვნულ უსაფრთხოებას, ქვეყნის სტრატეგიულ არჩევას, შედგეს პოლიტიკური კონსენსუსი, რომელიც იქნება უფრო მაღლა, ვიდრე კონკრეტული პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგი ან ტაქტიკური პოლიტიკური სვლები. სამწუხაროდ ეს ძალიან იშვიათი მოვლენა არის ქართულ პოლიტიკაში, რაც აზარალებს ზოგადად ქვეყნის მდგრადობას, აი სწორედ რუსული ჰიბრიდული გამოწვევების წინააღმდეგ, და ასევე ქმნის ძალიან ნოყიერ ნიადაგს იმისთვის, რომ ნიჰილიზმმა და რუსული ჰიბრიდული ომის განხორციელების მეთოდებმა საინფორმაციო სივრცეში კარგად მოიკიდოს ფეხი. მეორე მნიშვნელოვანი რაც არის, ეს ასევე აზარალებს ქვეყნის საგარეო იმიჯს, როდესაც ვერ ხერხდება ეროვნული კონსენსუსის შექმნა მთავარ ფუნდამენტურ საკითხებზე. ხოლო რაც შეეხება თვითონ რეზოლუციის ტექსტს, ბუნებრივია აქ ორი აზრი არ არის იმასთან დაკავშირებით, რომ ეს უნდა იყოს ძალიან მკაცრი, ამ ტექსტს უნდა ქონდეს ეს ამერიკული საკანონმდებლო ორგანოს ანალოგს თუ გამოვიყენებ, კანონმდებლობის სახე, რომელიც დიდხანს დარჩება სავალდებულოდ იმ ყველა პოლიტიკური ძალისთვის, რომელიც იქნება ხელისუფლებაში, სანამ საქართველო მშვიდობიანად არ დაიბრუნებს თავის ოკუპირებულ ტერიტორიებს. ოპოზიციის მოთხოვნა არის სწორედ ის კომპონენტები იყოს გათვალისწინებული, რომელზეც საუბრობდით თქვენ, თუმცა დღეს უმრავლესობის ერთ-ერთმა ლიდერმა თქვა, რომ სავარაუდოდ ვერ მოხდება შეთანხმება. რატომ ხელისუფლება თქვათ ერიდება ძალის, ასე ვთქვათ, მაქსიმალურად გამოყენებას, თუ რა სრთან გვაქვს საქმე ამ შემთხვევაში? რატომ ფრთხილობს ხელისუფლება? შიშის ფაქტორია? საქართველოს დღევანდელ ხელისუფლებას არ გააჩნია მწყობრი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა და ასევე მათი მიზანმიმართული ქმედებების შედეგად ინსტიტუციური პროცესიც ქვეყანაში ასეთი პოლიტიკის შემუშავების არის მოშლილი. მეორე, ეს არ არის გასაკვირი, თუ კი უფრო შორეული პერსპექტივიდან შევხედავთ, 2012 წელს ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი საგარეო პოლიტიკური პრინციპი, რომელიც მათ პარლამენტში შესაბამისი რეზოლუციით გააჟღერეს, იყო ის, რომ საქართველო არ უნდა იყოს პრობლემა დასავლეთსა და რუსეთ შორის დაპირისპირებაში. ეს იყო ყოველ მცდარი და საფუძველშივე უსუსური მცდელობა ურთიერთობების ნორმალიზებისა რუსეთთან. პირიქით, ამან კონტრაეფექტი გამოიღო, იმიტომ რომ ეს დაპირისპირება დასავლეთსა და რუსეთ შორის არის ფასეულობებზე, თავარ ღირებულებებზე, რომელიც სასარგებლოთაც ჩვენ საქართველოს მოსახლეობა უკვე გავაკეთეთ არჩევანი. და ამაზე თვალის დახუჭა, რომ ეს არ არის დაპირისპირების საგანი, იყო ცდარი და ამან მოიტანა მთელი ის კასკადი პრობლემებისა და რუსეთის გათავხედებული ქმედებებისა, დაწყებული მცოცავი ოკუპაციით და დამთავრებული ის, რაც ხდება დღეს ტატუნაშვილთან დაკავშირებით, ყველაფერი არის შედეგი სწორედ აი ესეთი ცდარი პოლიტიკისა. ხოლო დანარჩენი უკვე ქართული ოცნების მხრიდან არის ცდელობა, რომ გადაფარონ ან შექმნან ილუზია, რომ ვითომ რაღაც ახალ იმპულს ან დინამიკას აძლევენ ამ პროცესს. ეს თავიდანვე განწერულია მარცხისთვის, იმიტომ რომ ამოსავალი პრინციპი არის ის, რომ საქართველო არის პრობლემა დასავლეთსა და რუსეთ შორის დაპირისპირებაში და ამ პრობლემის საფუძველი არის დემოკრატიული სამყაროს მიუღებლობა რუსეთის მხრიდან. ჟენევის ფორმატის ცვლილება, ხელისუფლების მხრიდან გაჟღერებული ინიციატივა, რამდენად აქვს ამ ინიციატივას რეალობაში განხორციელების საშუალება და როგორ ფიქრობთ, ვინ შეიძლება იყოს საქართველოს ხელისუფლებისგან ის თანამდებობის პირი, რომელიც შეიძლება ჩაერთოს ამ პროცესში და სწორია თუ არა ზოგადად ამ ინიციატივის დღის გაჟღერება? ჩემთვის უცნობი არის, ისევე როგორც მთლიანად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვის, რა მოსაზრება არის ამ ფორმატის ცვლილების შეთავაზების უკან საქართველოს მთავრობის მხრიდან, რა სტრატეგიულ ამოცანას ემსახურება, რის მიღწევას აპირებს, არის თუ არა ეს შეთანხმებული იმ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, რომელიც ამ პროცესის, ჟენევის ფორმატის ასევე შემადგენელი ნაწილები არიან და რომლებიც განსაზღვრავენ სწორედ იმ დღის წესრიგს და საქართველოს ინტერესებს, ის
დაცულობის გარანტია სწორედ ამ ფორმატის საერთაშორისო მასშტაბები არის. მეორე მნიშვნელოვანი კომპონენტი ასევე გასათვალისწინებელია ზოგადად რუსეთთან ურთიერთობის კონტექსში და ეს ინიციატივა კონტექსში გაჟღერდა. ეს იყო პრემიერის განცხადება რუსეთთან რაღაც ახალი ურთიერთობების დამყარების ან რაღაც ახალი კომპრომისული თუ პოზიტიური იდეების შეთავაზების. ინსტიტუციურად როგორ ხდება და როგორ მოხდა ამ გადაწყვეტილების შემუშავება? რა როლი ექნება სამომავლოდ იგივე რუსეთთან და რუსულ ოკუპაციასთან დაკავშირებით საერთაშორისო ფორმატში იგივე კარასი ნაბაშიძის ფორმატს? რამდენად საჭირო არის? ჩემი აზრით ეს ფორმატი საერთოდ გასაუქმებელია, იმდენად რამდენადაც საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ უფრო მუშაობს, ვიდრე ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის და რეალურად ახდენს საგარეო პოლიტიკის გატანას იმ ინსტიტუტების გარეთ, რომლებიც არიან პასუხისგებელი საგარეო პოლიტიკაზე. ამიტომ ამ გაუცემელი კითხვებით და ერთობლიობაში უფრო მეტი პრობლემა ჩანს საგარეო პოლიტიკის კუთხით საქართველოს დღევანდელი მთავრობის, ვიდრე რაიმე კონკრეტული ხედვა ან სტრატეგია თუ როგორ უნდა მოგვარდეს ის პრობლემები, რომელიც დღეს გაგვაჩნია და რა მიმართულებით ვაპირებთ ამ საკითხებზე მუშაობას. და ბოლოს კითხვას დავსვამ წერილთან დაკავშირებით, რომელიც გაიგზავნა რუსეთის პრეზიდენტის სახელზე ხელოვანების მხრიდან, სადაც ისინი ითხოვენ არჩილ ტატუნაშვილის ცხედრის გადმოსვენებას და საუბარია მის დაღუპვაზე და არა ყველობაზე. რამდენად არის საჭირო და შეიძლება გამოდგეს ეფექტური ასეთი წერილები, თუ შეიძლება პირიქით საპირისპირო რეზულტატი მიიღოს იმ ადამიანებმა, ვინც ეს წერილი გააგზავნა და ზოგადად ქვეყანა? ჩვენი ქვეყნის ყველა მოქალაქე თავისუფალი არის თავის არჩევაში, როგორი ფორმითაც უნდა გამოხატოს თავისი სურვილი ან რაიმე პრობლემის გადაწყვეტის ხედვა. მაგრამ თუ უფრო ფართო კონტექსტში თუ შევხედავთ იგივე ახალ გეოპოლიტიკურ რეალობას ევროპაში, როდესაც იქნება ახალი მსოფლიო წესრიგის საფუძვლები, სადაც ჩვენ შეიძლება და გვაქვს საკმაოდ დიდი შანსი ვიპოვოთ ჩვენი ადგილი ნატოში გაწევრიანების კუთხით, როდესაც ახალი იდეები გაჟღერდა დაჩქარებული წესით საქართველოს ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით, პარალელურ რეჟიმში გაჩნდა ეგრეთ წოდებული ჭალებში ინტელიგენცია ან კულტურის მოღვაწეები, რომლებიც ცდილობენ, რომ გადაფარონ ეს ასე ვთქვათ ტენდენცია და გააჩინონ რაღაცა ილუზია, თითქოს რუსეთი არის თავარი საშველი ჩვენი პრობლემების, რომ ჩვენ არაფერი არ შეგვიძლია, არ დასავლეთს არაფერი არ შეუძლია, ეს არის მცდარი არჩევანი და ისევ რუსეთს უნდა ჩაუბარდეთ, რომ მოგვიგვაროს ეს პრობლემები. აი ამ ფართო სურათში ჩემი პირადი აზრი არის, რომ ნებისმიერი ასეთი ტიპის მცდელობა და ასე ვთქვათ ქათინაურებით ან რუსეთთან ელის მოჩლექით საუბარი საწინააღმდეგო ეფექტს გამოიღებს. შესაბამისად ბუნებრივია ყველა ადამიანს, ყველა საქართველოს მოქალაქე, რომელიც შეეცნება ამ პროცესში თავისი როლი ითამაშოს, გაცილებით უფრო მეტი პასუხისმგებლობით უნდა მოეკიდოს თავის არჩევანს დღევანდელი დღის და საქართველოს მომავალი თაობების წინაშე. საქართველოს ატლანტიკური საბჭოს ხელმძღვანელი ბათუ ქუთელია იყო დღისამბების სტუმარი. მადლობა და ჩვენ უკვე რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საუბარს. ვინ და რატომ უჩივი საქართველოს იუსტიციის მინისტრს ასრულებს თუ არა თეა წულუკიანი სასამართლოს გადაწყვეტილებას? რეკლამის შემდეგ ვისაუბრებ იუსტიციის სამინისტროს ყოფილ თანამშრომელთან ამ თემაზე. თეა წულუკიანს ყოფილი თანამშრომელი უკვე პროკურატურაში უჩივის სასამართლო დავის შემდეგ იუსტიციის მინისტრ თამაზ ახობაძე სასამართლო გადაწყვეტილების არახსრულებაში ადანაშაულებს. თამაზ ახობაძე არის ახლა სწორედ დღის ამბების სტუმარი. მოგესალმებით ბატონო თამაზ, დღეს თქვენ შეიტანეთ საჩივარი მთავარ პროკურატურაში იუსტიციის მინისტრის წინააღმდეგ. კონკრეტულად რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, რა გადაწყვეტილებას არასრულებს იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი და გაქვთ თუ არა იმედი იმ საჩივრის რეალური განხილვის, რომელიც მთავარ პროკურატურაში შეიტანეთ? მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა თემით დაინტერესებისთვის. მცირე შესწორება შევიტან, ჩვენ საჩივარი შევიტანეთ არა კონკრეტულად იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანის წინააღმდეგ, არამედ უწყების წინააღმდეგ, რომელიც შემდეგ პროკურატურამ დაადგინოს ვინ არის პასუხისმგებელი აღუსრულებაში. ეს იქნება იუსტიციის სამინისტრო თუ იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრი, რომელიც არის სამინისტრო სიპი. ახლა რაც შეეხება განცხადებას საჩივართან დაკავშირებით, ეს ეხება იმას, რომ 2014 წლის იანვარში მე და ანა სუბელიანი გაგვათავისუფლეს
დანაშაულის პრევენციის ცენტრიდან. ჩვენი აზრით ეს იყო უკანონო გადაწყვეტილება, რაც ბუნებრივია გავასაჩივრეთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დახმარებით სასამართლოში. ამ ეტაპზე სამივე ინსტანცია, საქალაქო სასამართლო, სააპელაციო სასამართლო და უზენაესი სასამართლო გავლილი აქვს საქმეს და სამივე ინსტანციის თანახმად იუსტიციის სამინისტროს დანაშაულის პრევენციის ცენტრს დაეკისრა ჩვენთვის განასტურის ანაზღაურება და აღდგენა იმ ჟამიდან თანამდებობებს. რაოდენობის თანხაზე არის აქ საუბარი? აქ არის საუბარი 4 წლის ხელფასზე, რომელიც კვლავ მომატების პროცესშია, სანამ არ მოხდება აღდგენა. ანუ ეხა კონკრეტულ თანხას ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ახლაც ჩვენ როცა საუბრობთ, ეს თანხა ემატება და მიახლოებით შეგიძლიათ გითხრათ. აქ არის საუბარი მიახლოებით სადღაც 70,000 ლარზე ერთი ადამიანისთვის. რატომ არასრულებს იუსტიციის სამინისტრო ამ გადაწყვეტილებას? თქვენ პირადად რა ინფორმაცია გქონთ? ну საინტერესო ეს შეკითხვა ალბათ უფრო საინტერესო იქნება მათ თუ დაუსვათ ისინი რატო რა სიტყვიან ამასთან დაკავშირებით ჩემი ინიციატივით არანაირი ჩემი აზრით არანაირი ლოგიკური დასაბუთება არ აქვს იმას თუ რატომ არ ხდება ამ გადაწყვეტების აღსრულება რა პასუხს იღებთ როდესაც სვამთ ამ კითხვას ესეც საინტერესო შეკითხვაა რა პასუხს ვიღებთ ბოლო პერიოდში ორჯერ იყო ასეთი რამ როდესაც მოახერხეთ თავად იუსტიციის მინისტრისთვის დაგვესვა ეს შეკითხვა მისი პასუხი არის ასეთი რაც საერთაშორისო ძალიან საინტერესო კარგი პოზა იუსტიციის მინისტრის მხრიდან ის ამბობს რომ რა თქმა უნდა სასამართლოს გადაწყვეტილებებს ის აღიარებს, აღსრულდება აუცილებლად, ხოლო იმის შემდეგ რაც შეისწავლიან ამ გადაწყვეტილებას. თუმცა აქ მეორე მხრივ ეს არის ძალიან ესეთი არალოგიკური, რადგან სასამართლოს გადაწყვეტილებას არანაირი შესწავლა არ ჭირდება მით უმეტეს იუსტიციის სამინისტროს მხრიდან. ეს არის დაუყოვნებლივ აღსასრულებელი საქმე. რა უნდა გამოიძიოს ამ შემთხვევაში პროკურატურამ და ფიქრობთ თუ არა რომ გონივრულ ვადაში იქნება ეს საქმე შესწავლილი საგამოძიებო უწყების მხრიდან? ამ შემთხვევაში ჩვენ დღეს მივმართეთ განცხადებით რომ გამოიკვლიონ და გამოიძიონ და გამოამჟღავნონ ის კონკრეტული ბრალეულობა რაც ამ საქმის აღსრულებასთან ერთვის. ჩვენ რაც შეიძლება ხა დიდი მოლოდინი რომ ეს ძალიან სწრაფად მოხდება არ გვაქვს, იმიტომ რომ აქამდე ყველა უწყებამ დროში საკმაოდ გაწელა ეს პროცესი, თუმცა მაქსიმუმს ვეცდებით რომ მათაც შევახსენოთ ხოლმე ჩვენი თავი ხშირად რომ პროცესი ძალიან მალე დაიწყოს და მალე დადგეს შედეგიც. მადლობა თამაზ ახობაძე იუსტიციის სამინისტროს ყოფილი თანამშრომელი პასუხობდა დღის ამბების კითხვებს ის და ანა სუბელიანი 2014 წელს იქნენ გათავისუფლებული იუსტიციის სამინისტროდან მათ გადაწყვეტილება გაასაჩივრეს სასამართლოში და სამივე ინსტანცია მოიგეს თუმცა იუსტიციის სამინისტრო არასრულებს ამ გადაწყვეტილებას და სწორედ ამ საკითხზე შეიტანეს თამაზ ახობაძემ და ანა სუბელიანმა საჩივარი საქართველოს მთავარ პროკურატურაში თქვენ ყურებთ დღის ამბებს 4 საათზე ლევან ჩხაიძესთან ერთად რამდენიმე წუთში ზუსტად 7 საათზე კი ტევა პირველის ეთერში გელით საინფორმაციო გამოშვება ეთუნა ინსკრიბოთან ერთად და თქვენ შეიკოთ დღის სიახლეებს ასე რომ დარჩით ტევა პირველზე.